Zibulro Chevikibet, Vanoch Kartishilis, Im Sasakhlistan, Domet Vanoch Kartishilis, Artwa Kartul Khal. Vanoch Kartishilis, Chuen, Sazugadoebas, Koab, Isuru Liro, Manats, Igivet, Ilga Iziarus, Razga Iziara, Misma Sechnia, Vanome Rabishuma. Ევანდელი აქციის მიზანია დავანახოთ და შევახსენოთ ქართულ ხალხს, რომ საქართველოში თავს იყრის ის დაამნაშავე ადამიანების ჯგუფი, რომლებიც წლების მანძილზე იყვნენ დაინტერესებული ქართული ხალხის ძარცვით. ეს ადამიანი, დღეს კონკრეტულად წარდება აქცია ვანოჩ ხარტიშვილის წინააღმდეგ, იყო როგორც შევარდნაძის ხელისუფლებაში, ასევე მიხეილ სააკაშვილისთან თანამშრომლობაში მან წლების მანძილზე ანაბრების სახით გაძარცვა ქართველი ხალხი. უამრავი დანაშაულის უკავშირდება ამ ადამიანის სახელს. ასევე ეს ადამიანი არის მოროდიორი, რომელმაც გაძარცვა ბადრი პატარკაცვილის ოჯახი. არ მოიძებნება საქართველოში ადამიანი, რომ აქ შეკრებილ ნებისმიერ ჩვენთაგანზე თქვას, რომ ვინმეს მიერ როდისმე ყოფილვართ მართულები. ეს ადამიანი მოროდიორია, მოროდიორის ადგილი სად არის? ციხეში. ხო და გავუშვებ ჩვენ მოროდიორ ვანოჩ ხარტიშვილს, იგივე ჯონ გრიფის ციხეში. ჩვენ ამის შესახებ ვთხოვთ საქართველოს პროკურატურას, დაინტერესდეს ყველა ამ ბრალდები, რომელიც წლების მანძილზე, 20 წლის მანძილზე ვანოჩ ხარტიშვილის სახელის გარშემო ტრიალებს. ანაბრები წაგვართვეს შეტანილი, ჩე 57 წლიდან ჩემი მშობლების მერე ჩვენი უბროებდით შვილებს, შვილიშვილებს. ღირსება წაგვართვეს, მარტო ანაბრები შვილო. ვინ წაგვართვა, ვინ წაგვართვა, გაგვაგებინონ მაინც. ჩხარტიშვილი ვინ არის? ვინ არის? საიდან გახდა ბიზნესმენი? აი მოთხოვოთ, საიდან? ის დასრულებულია.